NATO სამხედრო კომიტეტის ვიზიტს ქართული მხარე უწოდებს ჩრდილოატლანტიკური ალიანსის ურყევი მხარდაჭერის კიდევ ერთ დასტურს ჩვენი ქვეყნის მიმართ. Რეგიონში არსებული უსაფრთხოების გარემო და ამ კუთხით არსებული გამოწვევები შავი ზღვის უსაფრთხოება და ამ მიმართულებით თანამშრომლობის პრაქტიკული ასპექტები, თავდაცვის სისტემასა და თავდაცვის ძალებში მიმდინარე რეფორმები და ნატოსთან სამხედრო თანამშრომლობის გაღრმავების პერსპექტივების ძირითადი საკითხები იყო, რაზეც მხარეებმა ყურადღება პლენარულ სხდომაზე გაამახვილეს. Უმაღლესი სამხედრო ორგანოს წარმომადგენლებმა საქართველოს საწვრთნელი შესაძლებლობები, ახალი ინფრასტრუქტურა და სისტემები დადებითად შეაფასეს და ქართული ქვედანაყოფების მაღალი მზადყოფნისა და თავსებადობის დონე აღნიშნეს. ნატოს მხარემ საერთო უსაფრთხოების ძალისხმევაში საქართველოს აქტიური ჩართულობისთვის მადლობა გამოთქვა. რუსეთის მხრიდან მომდინარე პერმანენტული საფრთხე საქართველოს ორ ოკუპირებულ რეგიონში, რუსეთის მუდმივი პროვოკაციები სამეზობლოში და უსაფრთხოების მდგომარეობა შავი ზღვის რეგიონში რჩება გამოწვევად საქართველოსთვისა და ალიანსისთვის. ამ გამოწვევების მიუხედავად საქართველო მუდმივად არის სანდო უსაფრთხოების მომწოდებელი ნატოს მხარდამხარ ავღანეთში 2004 წლიდან და პარტნიორ ქვეყნებს შორის ყველაზე დიდი კონტრიბუტორი. გვინდა შევაქოთ რეფორმირების გზაზე საქართველოს მიერ მიღწეული მნიშვნელოვანი პროგრესი. საქართველოს გადაწყვეტილება გახდეს ნატოს წევრი ძლიერია და ახლა განმტკიცებულია ქვეყნის უზენაესი კანონით, კონსტიტუციით. აქვს საქართველოს მთავრობის ძლიერი მხარდაჭერა სხვადასხვა პოლიტიკური ძალების უმრავლესობითა და რაც მთავარია, ქართველი ხალხის სურვილით. საქართველო, როგორც ევროპული ოჯახის განუყოფელი ნაწილი, მისი იდენტობით, ევროპული ცივილიზაციის, გეოგრაფიის, კულტურული მემკვიდრეობისა და დემოკრატიული ღირებულებებით, სრულიად იზიარებს და პატივს სცემს ალიანსის ფუძემდებლურ პრინციპებს. Plenarul სხდომის დასრულების შემდგომ ბრიფინგი გამართეს თავდაცვის ძალების მეთაურმა და ასევე ადმირალმა რობ ბაუერმა. გიორგი მათიაშვილმა ამ ბრიფინგზე კიდევ ერთხელ დაადასტურა ქართული მხარის სურვილი და მზაობა, რომ უფრო მჭიდროდ ითანამშრომლოს ნატოსთან.